რეგიონის სატყეო ადმინისტრაციების პროგნოზი კი დამაიმედებელია, იქ აცხადებენ, რომ შეშის მოსაპოვებლად მოსახლეობას გზებზე პრობლემები არ შეექმნება. შეშის მოპოვების ახალი წესის ამოქმედებიდან 1 წლის შემდეგ გარემოს დამცველები ტყეებში ხე-ტყის დამზადების გაზრდილ სტატისტიკაზე საუბრობენ. ერთთვიანი ვადა ხე-ტყის დამზადების ბილეთისთვის, ხოლო 24 საათი შეშის დანიშნულების ადგილამდე მიტანისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ყარისაწვავის მასალის დამზადება მოპოვების წესები შეცვლილია, აჭარის სატყეო სააგენტოში განმარტავენ, რომ მოსახლეობას პრობლემები ამ მხრივ არ ექმნება. თუ ვერ შეძლო რაღაც მიზეზებით ამ პერიოდში მოპოვება, მას შეუძლია კვლავ გააგრძელოს მხოლოდ ხე-ტყის დამზადების ბილეთის ვადა. რეგიონის მუნიციპალიტეტების სატყეო ადმინისტრაციებში აცხადებენ, რომ საშეშე მასალის მოპოვების ერთადერთ სირთულეს მხოლოდ ტყე-კათედან მისასვლელი გზები წარმოადგენდა, რაც მასი განცხადებით უკვე მოგვარებულია. სატყეო სააგენტოებში ამბობენ, რომ პრობლემა წელს არც მარაგის კუთხით აქვთ. მარაგის კუთხე ჩვენ გვაქვს 2014 წელს გამოყოფილია დაახლოებით 13000 კილომეტრი და 4000 კილომეტრამდე კიდევ გვაქვს დარჩენილი მარაგი ცალკეულ უბნებზე. ქედის რაიონში მოსახლეობა თითქმის მომარაგებულია. ანუ შემიძლია გითხრათ, რომ გასულ წელთან შედარებით უკეთესი მდგომარეობაა. როცა მოდის მოსახლეობა დაუპირობებლივ ღებულობს შეშას. არავის პრობლემა არავით არის პრობლემა სატყეო მეურნეობის მხრიდან არ გააჩნია. აჭარის გარემოს დაცვის სამმართველოში ტყე-კაფეების ათვისების გაზრდილ სტატისტიკურ მონაცემებზე საუბრობენ, რასაც უწყების ხელმძღვანელი გამარტივებულ პროცედურებსა და ახალი ტყე-კაფეების ათვისებას უკავშირებს. ვახტანგ წულაძის განცხადებით, მიმდინარე წლის დეკემბრის მონაცემებით პირველი ხარისხის ხე-ტყის მასალის მოპოვების მაჩვენებელი 3500 კუბურ მეტრს, ხოლო მეორე ხარისხის 61000 კუბურ მეტრს აჭარბებს. კიდევ სტატისტიკას მოგახსენებთ, მაგალითად 2012 წელს ახალი გაყვანილი გზები იყო 20 კილომეტრი და ძველის რეაბილიტაცია 19 კილომეტრი იყო. 13-ში ჰქონდა სადღაც 8 კილომეტრი ახალი და 16 კილომეტრამდე ძველი გზების რეაბილიტაცია. წელს გვაქვს სადღაც 20 კილომეტრი ახალი და 97 კილომეტრი ძველი გზების რეაბილიტაცია. 1 კუბური მეტრი წიწვოვანი საშეშე მასალის მოპოვება 2 ლარი, ხოლო ფოთლოვანი 3 ლარი ღირს. ამას თითო კუბურ მეტრზე მომსახურების 3 ლარი ემატება.